დილა მშვიდობის საჩემო კარგებო. აი შეხედეთ. მოვწყე ესენი. ახლები ესენი ხას. ეს რამხელა გახდა, აი ამაში რო გადავიტანი, ეს ყველაზე დიდია ჯერჯერობით. ეს პატარა ნერგები რო გადავიტანი, ეს არ მეგონა ამხელა თუ გახდებოდა. ეს მეებმაც სული მოითქვა. მოვხვედე კიდევაც, ერთი სამჯერ მოვიტანი ამ პატარა იმითება რასე ყოფოდა, მოვწყე. ნახეთ ამას რა ლამაზი ყვავილია. ყვავილები აქ აი შეხედეთ. ეს ასეთი ყვავილი აქ ამას. ვარდისფერი. ასე ჯერჯერობით კარგი ამინდები გვაქვს და მე ისევ წვიმებია მოსალოდნელი. ეს ტელეფონი რამდენჯერ უნდა გავაცე მინდო. ჩავიტანო ხოლმე ჩაი და აქ მინდებს მევშვებით ვახმობთ დასაფხვევად გაშლილი გვაქვს. გუშინ წინა უკან ორივე ეზო დავხვეტე დავწვი ფოთლები, მაგრამ კიდე ყრია მაინც. მთელი ეზო დავხვეტე. მოტლანქო. კიდე. ისინი ჩავასხეხავ წყალ. ცოტა იყო. ბევრია რა. მეზარებახ. დავპაუზებ. ჩავასხი. ეს ახალი ვედრო გამოვცვალეთ. ჭის ვედრო გამოვცვალეთ. რაოდენკო. უნდა იყოს. დავხვედე ყველაფერი, მაგრამ მაინც ისია გაფოთლილი. ნამსიტებისა. გოხატაკი. ყავას რო ვადუღებ არ ვიცი რა არ ყო როგორც კი მას ვისწავლე მალევე ცივდება ვერ ინარჩუნებს თავს არ ვიცი აკლია მოხარშვა თუ რა ხდება არ ვიცი ძალიან მალევე ცივდება გავიდეთ გარეთ კიდე დილა ამიტომ საჭირო მე კითხავს ხოლმე სიცხლები გამწმით
როგორ ხართ? დაშვებით. ხართ კარგად. ეს დღები წერ ვიდეოს და ბოლომდე არ ჩავწერე. ნახევრად გადავიღებ ხოლმე მივატოვებ. მაგარი ყავა მომიტოვებია იყო. ჩარგუნიები. ისეთი არაფერი არ ხდება ახალი. ჯერჯერობით ძველებურად ყველაფერი. ხვალიდან წვიმები გვეწყება. კაი ამიტები კი გქონდა. შუა დღეზე კიცხავს ხოლმე, მაგრამ აი მიახატა მე წყალსურგში. ან რამე ყორჩა მიწრო ფაროსანების შემოტევა ყავ ისეთი რომ არ ვიცი ჯოგი არის გამპრავლებული. სახში შემოდიან და შემოდიან. ახლა ფანჯარა როგორ გინდა არ დააყო, კარი არ გააყო, ოთახი ხონდა დაალაგო, გაანიაო. ყველა დღე იმას ფაროსანების მოყვლას ვერ აუდივარ შუა დღეზე ნაკადი მოდის სახში. უკვე სარეცხი მაქვს ახლა გაფენილი. ამას წინათაც რო ჩამოვხსენე, ვაბრუნებ მე წაღმაუგუხმობ და დავფერთხო, მოვაცილო სათითაო ჩიქსარეცხში შედის და იბუდებს რომ სახში შემოვიდეს და გამოიზამთროს და რამდენს ყוла ვინიცის იმდენი ფაროსანები უკვე. თელი მაშია, გურიაში ყველაზე დეგია, ბევრია ზერთი ფაროსანი. განადგურე ჯერ ყველაფერი. ყანებშიც ყოფილა. აი მე ამტეხ ხაზარ შევწუხები ვარ და ამის მარკა მქონდა მოსაძრობი უკან და კბენს ახლა ზურგზე ამაზე დაასი თვითონ ამის. გუში მინდოდა დამავიწყდა და ახლა დამიწყო კბენასეთ. მარკა რატო იცისას? შემაწუხა და იმიტომ არ გამახსენდა აქამდე. რა ვიცი, აბა რა გითხრათ. გადასახები მართლა ხშირად აღარაფერია. სულერთ პერონება და სულერთ დეგივეს ხარ გადავიღებ მეთქი. რა ვიცი. ზოგ საუბარი არ მოსწონს, ზოგ საჭიროს გაკეთება არ მოსწონს. და ახლა არავის არ დაუფინანსებება რომ მოგზაურო და განახოთ რამე. გაიგნებოდა. მაგას უფრო მეტი ნახვა აქვს სხვათა შორის. უფრო ყურებადი. თითქმის ყველაფერი მაგ ნახურები თუ რამე იყო გადაღებული და ის და მეზდება კიდევაც ახალსაც დიდად არ უყურებ ახლა იგივე რომ მოგზაურობენ ის ბიჭები. ყველა მაინც სხვადასხვანაირად წარმოაჩენს ყველა კუთხეს, ყველა ქვეყანას. მაინც არის რაღაცა სანახავი სიახლე რამდენიმე წლის მერე სიახლე ყოველთვის. იტას ლეკარის უყურეთ გაბჭებული პუფი ქვიადურ, რა ქვია მას თავზე უნდა გაუკეთოთ, ქონდა და მოაძრე, ახალი გადავაკრა რა. ეს გაბუჭდა. დასკდა ეს დილზევიდან და ეს ბუკა. გამოჩნდა. ეს ჩემი არის, ასე რომ გაუპუშტეთ ესეთი მომცენა. ამას გაანაახლებს ზევიდან და ჩულები, კაი და ესე შტომია ქონდა გადაგული და რატომ მოაძრენ არ ვიცი, გასაკეთებელი აქ თავი. საკერავი მექანიზმის ვერ ვშოვეთ, რომ იმდე რაღაცას გავაკეთები, კი რა. მე ადრეს თქვი მინდოდა გაკეთება და იბინო გავაკეთე ერთსაცოლიანობას. მე რომ მინდა ის ნომერი ვერ ვნახე. თემუშიც არის აკერავინებს მაგრამ ჩვენ ძველებურზე თუ წავა არ ვიცი საერთოდ კი ფენი რაღაცა დროს უნდა გამოვიდე რომ ჩავაგდო მაგრამ მე ნომრები არ ემთხვევა ერთმანეთს არ დიდი ჩამობა ან პატარა თუ დაემთქვა რა ვიცი ასწავლი მოხდება მაგრამ
აქ რო ყიდულობს და არ ვარ გაიღუნება. ამას ქონდა ამ საკერავო მანქანას მეორე კომუნისტური ეძახოდა. კომუნისტების დროს გამოცემული, რომელმაც აქამდე მოაღწია და ნემსი არ გადაეხილა და არ იღუნებოდა. მაშინ გამოშვებული არც ხათი წდებოდა ადვილად, არც საკერავი ნემსი წდებოდა. ამიტომ მისტირის ხალხი იმ დროს ხარისხიანი იყო ყველაფერი. ხო და მაშინდელი ისინი აქამდე ვისაც აქვს შემორჩენილი დღემდე ძლებს. ქონდა დედაჩემს ქონდა აქამდე ერთი ძალიან გონია ჩიხოლის შემორჩენილი. ქონდა გადკიცინებული ხალხი ჩიხოლ პროსტინები. ბალეშის პირები თეთრები, აი ისეთი რომ რა ვიცი მე არ ეხეოდა ასე ადვილად. ძალიან მაგარი ხარისხებს, აი იმდენი ქონდა ხალხი, რა ვიცი. ახალ-ახალს გადავიკრავ, სანამ იმას გამიმასოღონდ, კაი გარეცხვა უნდა რომ გარეცხავდი, გამოხარშვა უნდა და კრახმალი უნდა და რა ვიცი მე ზოგს უთო ნაკარგებივით ქონდა. ძალიან მაგარი ხარისხები იყო. კიდე აქვს ხალხს სხვადასხვა ის ძვლებურები შემორჩენილი, ძალიან მაგრები იყო. კომუნისტურს ეძახდა. ნახლა ახალმა თაობამ მოარიცის ძალიან ბევრი კიდენ მეც არ შეხვდა წილად ბედნიერება, კაი ცხოვრების, მაგრამ შეხვდა ხო ვიცით რაღაცა ნაწერი პატარა. ყველა იყო დასაქმებული, ახლა ვინ არ დასაქმებული არავინ. იმდენი დრო გავიდა რომ ხალხი მუშევარი იყო, გადაეჩვენა კიდევაც ხალხი მუშაობას სხვადასხვა გააზარმაც ამდენი წლები, აი ამდენი წლები. რა სიხარები რა უმუშევრობა გამოიარა საქართველოს ხალხი უბრალოდ მე გააზარმაც და კაცები უმეტეს წილად. საერთოდ და ქალებმა აიღეს მის თავზე ბევრი რამე. ხო და დღესაც უჭირს საქართველოს ქართველ ხალხს, ვისაც შეუძლია აგერ ონლაინ სივრცეში თხოვლოს ფულს და მათხოვებს ეძახიან აი რაქანა. მართლა რომ წადი იმუშავე კი უბნებიან, მაგრამ რეალურად სამუშაო არ არის, ყველგან არ არის. შეიძლება დიდ ქალაქებში რაღაცა მართლა მოიპოვება, მაგრამ ყველგან არ არის, ნამდვილად არ არის. ვერც ნახავ. და ყველას კიდე ემიგრაციაში კიდე რო ებნებიან წადი ემიგრაციაში, ყველა ვერ წავა ფიზიკურად, ზოგს არ შეუძლია ჯანმრთელობა არ აქვს, ზოგი ბავშვებს ვერ ტოვებს. ყველა თუ გადაიხვეწა მართლა ცხოვრებს ვარდარჩება ჩვენი ქვეყანა და ისე საზღვარგარეთ რამდენ ქართველს დაიდებს. ბოლო აღარ შეუშვებენ ამ ქართველებსაც იქით სამუშაოდ. და ყვირის წვიმას უხმობს. გომბეში არის სადღაცასა ჩამჯდარი ბალახებში. დღემდე ძალიან უჯერს საქართველოს ქართველ ხალხს. მაგრამ ადამიანებმაც რა ქნას, რამდენს უნდა დაიხმარო. ერთს ეხმარებიან, ორს ეხმარებიან, აგერ დაიხედა, მესამე, მეოთხე წერს, მეცამე უარეს დღეში ვარო. და რა ვიცი. რამდენს უნდა გაწვდეს ადამიანება. გუშინ უყურებდი ახლა TikTok-ს. მეორე დღე ეს ქალი არ მომაჩინე, მეგრელი ქალი ვერო. ბავშვები რო ყავს. შენ ბავშვი ყავს ერთი აღზას, მინდობილობთ აღზაში ყავს, ორი ყავს სახში, ის ერთი რომელიც ძალიან ეშმაკია 9 წლის ბიჭი. თურმე საუბრის პრობლემაც ქონია. არ ვიცი თუ საუბრის პრობლემა აქვს ბავშვს ძალიან მასშიც არ დაყავს. რომ ბავშვმა დროულად ისქნას რეაბილიტაცია ხო ტარდება, მაგის სპეციალურ რაღაცა იმამდე უფასოა. იქაც არ დაყავს. არაფერი არ იცი ამ მე მგონი სხვის სახშია შესული. ძალიან ღარიბულად კი ამ იატაკიც არ აქვს, მიწურში არის. მიწურია დიდი სახლია, მაგრამ იატაკი არ აქვს. ამ ხალხს ახლა კი შრომობს რაღაცას აგერში შეაშჭრის რაღაცას მოაქვს, მაგრამ რა ვიცი, ბევრ რამეში არ არის მობილიზებული თვითონაც. მე რა უთხრენ, რომ ბავშვი მაგალმა შეუცენტრში უნდა ატარო, რომ ბავშვმა საუბარი დაიწყოს. სკოლაში კი დაყავს, არ ვიცი, აშვება იმ სკოლაში როგორ სწავლობს. ერთი ბაღში დაყავს. ეს ბავშვი რომელიც ვერ საუბრობს სკოლაში უშვებს თურმე, მაგრამ ძალიან ეშმაკია.
მაღაზიაში ვიდებს, რომ ძალიან ბევრს ვარსო, 300 ლარამდე ვართ ვარზე. როგორ აძლევს, თუ ბავშვი ვერ ლაპარაკობს გამართულად და რა ვიცი, როგორ ახვედრებს მაღაზიის გამხედველს ადგილობრივი სოფელში მაღაზიასაც გქონენ, იკიდებს თუმე ბევრ ვართ და ან ის როგორ ატანს და ის ისე ჩხუბებაო და არის ერთი ჩხუბიო. მაგრამ ჩემ ბავშვს ძალით უმაგო 9 წლის ბავშვი ძალით როგორ უნდა რა ვიცი გამოიტანოს სხვის მაღაზიიდან პროდუქტები წამოიღოს სახში. კი ბატონო, რაღაცა შეიძლება თავისებური ბავშვია, რაღაცები დედამისისთვისაც მოაქვს თურმე რაღაცა ისია, შეიძლება არის ბავშვები რაღაცა რომე პატარაობიდან აქვს ეს რაღაცნაირი თვისება, რომ ზრუნველობა აქვს, რომ დედას ეპატრონოს, მის დას ეპატრონოს, შეიძლება ასეთი ის აქვს ბავშვი ფიქრები, მაგრამ გამართულად ვერ საუბრობს რაღაცები ძალიან საჭირო და საყოფაცხოვრო მოაქვს თუ ბავშვს და რა ვიცი ძალით როგორ უნდა გამოიტანოს ბავშვმა არ ვიცი. 9 წლის ბავშვმა მithumetes. ძალიან გაუგონარია. მაგაზი არ აქტიურობს დედა რომ ბავშვი მიიყვანოს და საუბარი ისწავლოს კურსებზე არ ატარებს. მერე შეუძლია ერთხანსა შეშემოპირის სტატუსი მენეჯერ და პენსია ქონდეს ბავშვს ასე ძალიან რო უჭირთ. მაგაზეც არ აქტიურობს, მაგას უსირბილი უნდა, აბა უსირბილოთ რა არის. რა ვიცი, მაგაზეც არ აქტიურობს, ცოტა ზერელეთ ეკიდება ასეთ საკითხებს მე როგორც დავინახე. თორე ისე როგორც ასეთი რა ვიცი, მე ვიღაცა ერთი სპორტსმენი ბიჭი იყო მაგ საქმეში, მაგენთან ერთად რა ლაივში და ის ბიჭი შემოიყვანენ და იმან დაპირდა რომ შუშას მიუტავს და ეხმარება რაღაც შეიძლება უკეთესი სახლი გიშოვოს, საერთოდ სამაგრეში გადაგიყვანო მაგიდან. დამხასაცო კასპეჩი კი უყიდია დროებით რაღაც სოციალური ჩეჩერებული აქვს და ალბათ დაუნიშნავენ მარტო ხელა დედა აჯი ამ ეტაპზე. ცილები აკმარს. რა ვიცი, ეს კაცებიც როგორ იქცევა ასე უპასუხისგებლად მე არ ვიცი. მისი შვილები ხო არის, როგორ უნდა მიატოვა ავადმყოფი ბავშვი მithumetes. ან ამ თავრობის გაბურებია, რატო აძლევენ სხვას? ფულს, სხვა ოჯახს იმის ფულს, რომ სხვისი შვილი გაზარდო. მიცის დედავის. დედამ გაზარდოს თავისი შვილი, ის ბავშვი ავადმყოფი ყოფილა. იმ ბავშვს ეკუთვნის სინამდვილეში პენსია მაშინ. ავადმყოფობის. და თუ ახლა დაპირდე რომ მდგომარეობას გაუმჯობესებენ და ბავშვი შეუძლია მოითხოვოს და დაუბრუნებენ, როცა კარგი პირობები ექნება. ეს ბიჭი ნაღდია ეს დაეხმარება უცილებლად რომ დაპირდა. და სხვები არ ვიცი, იმიტომ რომ ეს ქალები თითქოს 1-2 რო იყო შემოსული თითქოს სიკეთეს აკეთებენ. 1-2 ადამიანს ეხმარებიან, კი ბატონო ისიც მესმის რომ ეს ადამიანები ყველას ფიზიკურად ვერ ეხმარებიან, მაგრამ მისი კომენტარი არ უნდა წაშალოს, რომ ადამიანი შემოვა ვიღაცა და წერს. ვიღაცა ქალმა დაწერა სტრიმზე ხოჩას რომ კომენტარები წერება, მე უარეს დღეში ვარო, ქირით ვარო, 2 ბავშვებითო არ ამიყავს დამტოვებული პლუს ამას მუშაობ. შეხედე რამდენი შეუძლია იმ ქალს, რომ ბავშვებსაც ვერ ტოვის ვერავის და ამდენს კაჭავს, რომ იმუშაოს და ნაკირავებში და ძალიან მიჭირსო რა, იმ ქალსაც ეთყობ არ არსებობს რომ არ უჭირდეს, რა ვიცი, ახლა თუ ადამიანი ასეთ მდგომარეობაში რა არ დაწერს მგონია. ეს კი რა ბევრს უჭირს ვიცი. არაფერი არ აქვს ხალხს, ძალიან უჭირს და ვერ ამბობ. მაგის საშუალებაც არ აქვს, რომ ეს ქნა რაღაცა სტრიმი გააკეთონ, ლაივები გააკეთონ და ისა უბრუნებ და ვინმე დაიხმაროს. ვაიმე ვაქვს რატო წერ. ეს არც უნდა უთხრა. შეიძლება რაღაცა არ უგეშო, მაგრამ მოთხრა რომ ჩვენ იცით ყველას ჩვენც არ შეგვიძლია ამდენი ვერ დავეხმარებით და მიცე იმას უფლება რომ დაწეროს იქნება ვიღაცამ წაიკითხოს ამას სვაში ერთხელ დაწერს ერთხელ დაწერს და იმასაც გამოუჩნდეს ვინმე ხო დაეხმაროს. ადრეც იმამჩნია ასეთი რამე რომ წერდა რომ ავად იყო ადამიანი და რაღაცა დახმარებას ითხოვდა თუ არ გიჯერავს მაგალითად აქ შეიძლება რა თქმა უნდა ბევრმა მოიტყუოს ხო გადაამოწმებს ის ადამიანი ვისაც შეუძლია დაეხმაროს რაღაცა შემოწმოს და თუ იქნება ფეიკი და მათყუარა რა თქმა უნდა გამოაშკარავდება და დაბლოკავენ კიდევაზე არ დაეხმარებენ, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრია საქართველოში და რა თქმა უნდა ამას უნდა მიხედოს თავობა რომ უჭირს კიდურესად არის ხალხი ბევრ სახლია რა კარიერა რაღაცა პირობების გამო
მიდიან და სხვა სახში არ შეესულ და სხვა სახში შეესულ ძალიან ჭირს. კარგი გუნდს ბევრი აუსახლე, მიტოვებული კი, ამიტოვებული, მაგრამ იმას პატრონი წუთას ვეგა მოჩდება. არავინ არ შეგიშვებს შიგ. ასე მათ ადვილად. იმიტომ რომ ვიცი რომ ბევრს ისე დღეში ჩააგდნენ, რომ საერთოდ გაამწარენ გამოიქცნენ სახლიდან და გაეჭირვენ და ქირით შევიდნენ ბინაში. ეგეც ძალიან ცუდია. თითქოს მოგცემს უფლებას შედი ცხოვრე რა თქმა უნდა არ უნდა გაუხუჭო არაფერი. იმ გადაყებულ სახლს როცა გამავლის და სულ თავზე გაზქურები და რა ვიცი ასეთი ისიც ვიცი სხვისი მონახული. გაამწარა ეს ადამიანი და გამოგიდენ სახლიდან ქირით შევიდნენ. თქმა უნდა მას პურის ფულის აღარ რჩებოდა ისე დღეში ჩავარდნენ, მაგრამ რა ეკნა მოღერდა ასე. ხო და რა ვიცი მე, როცა ამას ვხედავ, ადამიანზე მე წარმოვიდგინე მე კარგება. ეტყვი რომ მე აქ რატოზე რაღაცა უხეშა, წადის მოსხო. იმ ადამიანმაც აქ იქნება მეც შემეხმიანოს მე ხო ვერ საჭვერი მეხვება შეიძლება ყველა მხრიდან გამომაგდონოს ერთი ადამიანი ძალიან იჭაკრებიან ძალიან მე თქმა უნდა ადამიანები იღებენ თავის თავზე და ბევრს ეხმარებიან მაგრამ სინამდვილეში თავრობა უნდა დაეხმაროს და ამდენი უსახკარო ამდენი ღარიბი და უმუშევარი და ამათყოფი ადამიანი არ უნდა იყოს საქართველოში ჩემის ძალიან რთული მდგომარეობა საქართველოში. ადამიანების შეგნებაც ნულზე დადის. სხვას რა უნდა მომთხოვო ზოგჯერ ისეთი რაღაცები ხდება, გარეთ ვერ გამოვიდან ვერ ისაუბრებ. აი გამარტო უცხო პირიქერა საკუთარი არ დაგიდობს დღეს ისე არიან, რა ვიცი მე რა იმართება ამ ხალხს, რა აგიჟებს, რა მწარებს, რა უღერთ იმას, რომ საკუთარი ოჯახის წევრი გაამწარონ, აცუდად მოექცენ და იძულებული გახადო, რომ სახლიდან წავიდეს ადამიანი. ხალხი გადავიდა აზრიდან. ესეთი რაღაცები ხდება და ბევრი რამე ივალება, ბევრი რამე არ ჩანს. საქართველოს წინ კი არ მიიწევს განვითარების მხრივ ძალიან უკან არის, აი ძალიან ბევრი. ძალიან არიან, ნუ ეს გინება და ეს სიტყვაობა არავის არ მოუშვია ამ ტიკტოკს როგორც დავინახე, არც ის არ არის შეზღუდული თანხის მოთხოვა ჩვეულებრივ აქცელებენ. მაგრამ რატომ უნდა იგინებოდეს კალი ამ დონეზე, აი ახალგაზრდები იგინებიან, იწყებლებიან არა. ერთ უბრალო უწყინარ შეკითხვაზე გოგო ამოწყევლა, აგინა, ღმერთო რას სულელი ხალხი, ამნაირი უაზრო რამე თუ მინახოს ეს ადამიანები რო არიან, ეს გოგოები რო ერთი დედი მერლები. ისინი 24 შვიცი ხო იწყებლებიან. ვითომ ეს მეურეც იძახის, რომ ვითომე კარგი ვარო, მაგრამ სულ ჯადო აკერია პირზე, სულ ელანდება ჯადოს მიკეთებენ, ვისაც აბრალის რომ ის ოჯახის და ჯადოს მიკეთებს, მაყურებელსაც აბრალის რომ ბავშვი მითვალავს, ჯადოს მიკეთებს. უწყინარ შეკითხვაზეც აგინებს, თუ ახასიათზე, თუ არა წევლის. ამნაირი არაფერი მინახია, რომ უთხრა ადამიანმა, რომ გამოგიგზავნე და ანსაც მე დაგეხმარები არ მინდაო ფული ჩვენია კი ბატონო ფული უნდა ყველას ფული მინდაო არ მინდაო და ანსაც მე არავისგან არ ვუხებ ჯადოს გამიკეთებენ ახლა ვიღაცას რაში ჭირდება რა აქ იმას ჯადოს გასაკეთებელი არაფერი არ აპატია იმას რა ჯადო უნდა გაუკეთოს ახლა უცხო ადამიანო დაგეხმარებო და ამნაირ სისულელეს ამბობს ყველას სისწამის ჯადოს მიკეთებს გამიკეთებს ყველას აბრალის ჭიდაო გაროს თუ ჯადო აკერია პირზე ამნაირი სისულელი არ გამიია მე არის ამნაირი არ მინახი არაფერი
რა აქ იმას ჯადოს გასაკეთებელი და ჩემი შურთო ყველას. რა აქ შეშაშული არ ვიცი, ადამიანს არაფერი არ ებადოსა, ჩემი შურთო იძახოდეს. აი მე ღმერთო. მე მაგნაირი ადამიანები, მაგნაირი გვაზრო, მაწყევარები და 24 შუბზე რო ბიძი სიტყვაობენ. ახალგაზრდა ქალები, გუგუები ქალები, ეგენი მართლა უნდა დაგვიგოს, მე არ ვიცი, ნებისმიერმა პლატფორმამ, რა ვიცი, რაც იქნება ეს, TikTok იქნება თუ Facebook იქნება თუ რაც იქნება, სადაც არ გაკეთებენ, ეგენი უნდა ირიცხოს, ამოიფხვრას. არ შეიძლება ასეთი იგი სული დამძიმება, მე ძალიან მიგვირს. არავის არ წვენიათ, არც ნათესავებს ედებიან, ხო დავსახად ნათესავი უყურებს, მისოფელი უყურებს. აი ვიცი, უცხოების მithumetes არ წვენი, ახლა უცხოს რაღაც მოირიდება მის იანს შინაურს არ ერიდებიან და 24/7 ადამიანი იწყებებოდეს და იგინებოდეს, მე არ ვიცი. აღნაირი სასწაული არ მინახია. რა თქმა უნდა, აღარ 1-2 რო შევხედე და ავსკროლავ და კიდე 5 წუთი გავჩერდები, იგივე მესმის ამ ადამიანების პირიდან და არ უყურებ, რა თქმა უნდა. ერთის უყურებ 9 შვილის მამას. ეგ არის და ეგ. ისაც შემიძლია სრულიად უყურო ხოლმე და ის ქნა. თორე სხვას ასე მთელი ლაივი უყურო არ არსებობს, იმიტომ რომ მაგის პირიდან მეტი არაფერი გამიგია და არც გამოსწორებულა. რო შემხვდება ასკროლის დროზე სულ იგინებიან, სულ ეწყევლებიან, არიან ერთ ბავშვში. ეს 2 დღე ეს გოგო ვნახე, ვერო ეს მეგრელი გოგო, ვერიკო. მაგრამ ცოტა რაღაცნაირი. კი, ახლა. მაგრამ ცოტა ჭკუას რომ მოუხმოს ჯობია. ვალიო მაღაზიაში სამასელარი მაქო და ვიღაცამ ხელად ჩასაფრებული იყო, ალბათ მეზობელმა ხარ, რომელმაც იცოდა, თორე ახლა მეტი ვინ იცოდა, ხო, მაყურებელმა არ იცის. სხვა მოცხო. გადაუხადა ვალიო ხელად ის დაწერე. ალბათ არ მიცეს რომ არ დაეხმაროს თუ რა იყო, არ ვიცი, ეგრევე დაასმინო. ხოდა უიო რა სამბუკო მართლაო? მართლა გადაგიხადეს, ვალიო კი გადამიხადეს, უმარო ისე დავიდებით რომ ჭაბახო უნდაო და ასე უცებ 300 ლარი როგორ დაიდევი 300 ლარი თუ არა, ეხლა და ხოვიდ მიქამდე ავალთო მაინც 300 ლარი ამიტომ ჭაბახო ვიდათ და ასე ნისიიდან ნისიამდე ცხოვრობენ, მაგრამ ამ ხალხისაც მიგვიყვარს რომ ჩასაფრებული ყავენ, რომ რა მიართვას ისეთი. ხელად დაასმინა იმ წუთას, ყოველს ამბობს, გადაუხადე მაგას. ვიღაცა ადამიანმა გადაუხადა. კეთილი საქმე გაუკეთა, მისი ბარი დაფარა. ყველა ასეთმა ადამიანმა გაიხაროს ჩემო კარგები. ყველა ვინც იკეთეს საკეთებს. მაგრამ ეს ხალხიც ცოდო არამდეს უნდა იხმაროს, რამდენს უნდა გააწუდეს. ასეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ. უმეტესწილად კიდე ემიგრანტები ეხმარებიან სხვათა შორის ხალხს. რასაც ვხედავ, ემიგრანტები ეხმარებიან. შეიძლება ის ადამიანები მისებს საერთოდ ისე არ ეხმარებოდნენ, როგორც ამოც სხვა ადამიანებს ეხმარებიან, როგორც მე ვხედავ. ბევრი საჩუქარ, ბევრს უკეთებს საჩუქარს და თანხითაც ეხმარება. ხშირია ასეთი შემთხვევა. ღმერთმა ყველა გაახაროს. ეგეთი კეთილი ადამიანები, მაგრამ ხალხიც ცოდოა. რამდენს უნდა გაწუდეს, აი რამდენი გაჭირვებულია, მე არ ვიცი, ყველა რო ამოვიდეს ამ იმაში. იცით რამდენს უჭირს სოფელში, რამდენს არა აქვს პირობები და არაფერი არა აქვს, გაუცდებ. ხალხი ცხოვრობს უკიდურეს. რა თქმა უნდა, აქვს, ბევრიც არის რო აქვს, მაგრამ უმეტესობა უფრო 90% არ აქვს ბევრი რამე სახში პირობები, აბანო. და სხვა ასეთი რაღაცები, სამზარეულო, წყალი, ცხელი წყალი, ცივი წყალი, შიგნით. მე მაგალითად ელიზამთან ეგრე გარეთ ვარ. მეზე და ჩემიც რა მნიშვნელობა ხარის გარეცხავს, ხანმე თოვლია თუ ცუმა, ბოდიში და სახედარივით ვდგევარ, წლებია გარეთ. პატარა ოთახია და იმაში ვერ ვეცხავთ იქ. თაგვი ვერ მოიქნევს კუს ხოლმე ზამთარში რო ვარ იქ. 4 ადამიანი აფსებს იმ ოთახს, ის ოთახით ვერ გავაფართოვებ. ჩემაც ჯუდია თავისი ბური ხასიათი აქვს.
ერთი ადრე დამიწერა და მე დედაშენიო რას ამბობს მაგას რო გეუბნება ვაქ რო გარიცხორა და შევდები მაგით და ჩემიც იმ დღეშია ვერაფერს ვერ ამბობს იტყვის და რა დღე დაადგება ვინ იცის აი რა სიზამ როცა ოჯახის უფროსი წევრი ასეთი ყავს და სხვა გასაგანს არ გაძლევს და იძულებულს ის რომ თელ ცხოვრება ასეთ პირობებში იცხოვრო ძალიან ძნელია კიდე წინ წაიწვია ახლა ზაფხულში მე არაფერი არ მიჭი საერთოდ არ იმას მიშობა ის კი არა ზამთარში დიდად არა იყო მიჩვეული ვოლები გარეთ იმავე ხალხი რო სახშია და თბილად რეცხავს და ის ახსენ რა გოინა და ისინი აქ გაგეთეული მე არ მაქვს მასში და ალბათ კარგ ახასული გამოკეთებ მაგასაც აპროტესტებდა რომ რას ქვია მაგას გააკეთებ და ახლა ეგ ბაკლია სახში გარეცხოთებში ამდენს რო ვერ იაზრებს ადამიანი რა ვიცი ოჯახის წევრიც რო ასეთი გიყოლება რომ არ უნდა რომ კარგ პირობებში იცხოვრო რა ვიცი ახლა შენსაც არ ესმის და სხვას რას მოსთხოვ ჩემი დედა რას ეწყოს ჩემი დედა ვერაფერს ვერ ეწყოს უარეს დღეში ჩაარდებს ის რა პირობებში უწევს ცხოვრება და არა ის რა მას გადის დღეს არავინ არ იცის მაგრამ ახლა ბოროტი ადამიანები ბევრი არიან როცა ისმენენ ასეთ რაღაცებს იკვებებიან ბედნიერდებიან სხვას უწოდებენ რომ ღირსი არიან თვითონ კარგი ცხოვრება დაიმსახურეს აი ღირსი ხარ აქ რო არ მომსვლიყავ ხალხო ხო ახლა ბევრმა თქვა რომ ისედაც ხო ვიცოდი ადამიანები როგორები იყვნენ და რა ხელასე ბოროტი გაუკეთებიან ზოგისთვის უცხოს სანამ აქ შემოვიდოდნენ მაგალითად კიდე YouTube-ით ვიგინდა TikTok-ი ხო ხო ვიცოდი რომ ადამიანები როგორ იყვნენ მაგრამ აქო უფრო დავინახე თურმე კიდე არ წოდნენ და რა ბოროტი ხალხი აი უბოროტეს არაფრის გულისთვის რომ ხელას იბოროტეს აკეთებენ და ამით ბედნიერდებიან როგორ შეიძლება ამით ადამიანმა გაბედნიერდეს ახლა მე მივიდე და ვიღაცას ჩემთვის არაფერი დაუშავებე და ან დავწყებო ან ცუდი სიტყვა უთხრა ან იმას თუ უჭირს ან რაღაც ამ მომენტში გაუჭირთ მე გამიხარდეს ეგ რა ვიცი მე როგორ იკვებებიან ასეთი სიბოროტით ეს ადამიანები არ ვიცი ძალიან მიგვირს და ბევრი ჩემთვისაც დაუწერია და იო ვიღაცამ გითხრა მასე გეკუთვნის ღირსი ხარ მასე გეკუთვნის აი არაფრის გულისთვის მომმარდნია და ვიცი ბევრ რამეს არ ყვები იმიტომ რომ ბოროტი ადამიანებს გაუხარდება არ მინდა რომ გამოუყვებო მაგენი საერთოდ და გამაბედნიერო მე რა მიჭირს და რა მაგით და რა დღეს გავდივარ ხოლმე და რა პირობებში ვცხოვრობ თუნდაც იმიტომ რომ არაფრის გულისთვის შეიძლება ადამიანმა გიმტროს ისედაც ხო ვიცოდი და აქ უფრო დავინახე ბედნიერდებიან უსასყროდ აი ესეთი ადამიანები რო არსებობდა ვიცოდი მაგრამ აქ თუ კიდე არსებობდა და სულ არ გიცნობს და ასზე არ არის ის რომ მოგვარდება და აი აღარ არის სიხარულით მასე გეკუთვნის გეუბნება აი რა ვიცი მე ღმერთს გაეცეს იმ ადამიანისთვის პასუხი აი როგორც ეკუთვნოდეს და აი მაგ ღმერთის გაცემული პასუხით იმ რეალობაში ჩააგდოს და ის გზა გავლებინოს და სიმართლე დაანახოს აი ვინც მემომარდა თუნდაც უდანაშაულოდ ბევრჯერ და რა ვიცი სხვას მივარდება აქ კიდე როცა იღებ იცი რეალურად ბევრი რამე კიდე არ ჩანს სულ სხვანაირად ჩანს მაინც ვერ დაინახავ შენ იმ რეალობას რაც არის ჩემთან და ჩემს უკან მაინც ვერ დაინახავ და ვერ გაიგებ არ შეიძლება ადამიანს ასე მივარდე და უდანაშაულოდ ისქნა ეჭუბო ან უთხრა რომ ასე გეკუთვნის გამოლანწყორა ჩემი საქმეა ხო ბედნიერდება ხალხი მაგით გაოცებული და ძალიან ბევრი არის ასე მე რამდენი ფაროსანა მოფრინებს თან ყელებს ზოგი იქით აჭდება ზოგი არქეთ რა ვიცი მართლა აქ კიდე უფრო გამომჟღავნთ აი ასეთი მეებში რომ ხალხი რამდენად ბოროტი და აგრესიულია რა თქმა უნდა ღმერთს მადლობა რომ კეთილი ადამიანები არსებობს ღმერთს მადლობა
და თბილ კომენტარებს მაინც წერენ და რაღაცა თბილად მოგიკითხავენ, ხო? არ შეიძლება ყველას ყველა იმაში განიკითხავდე და განსჯიდე და რაღაცა ცუდი დაუწერო, იმიტომ რომ რა ვიცი, ახლა მე სხვას როგორ უნდა უსხრო, თუ რაღაცას კი ვხედავ, მაგრამ თლად რეალურად არ ვიცი მისი ყოველდღიური ცხოვრება და რეალობას მაინც ვერ ხედავ. რატომ უნდა გავამწარო ესეთაც გულნადგენი ადამიანი? ჩემი ლანქო აკყოფი. ლანქო. ის ხოთანის ყვავიანი აყვავდა. ამაზეც არის გაშლილი, მიყვარს ეს იასამისფერო ყვავილები. აიცი, ბევრი აღნიშნა და მეც დიდი ხანია ვხედავ და გრძნობ ამას, რომ აქ ბევრმა გამოიჩინა ძალიან უცხო ადამიანებმა თავი, რომ აგრესიულები არიან. აი უმიზესოდ. ღმერთმა ყველა კეთილი ადამიანი დალოცოს ჩემო კარგი. ღმერთი იმ ადამიანებს არასდროს არ დაუკარგავს არც სიკეთეს, არც არაფერს. რა ვიცი, ყოველ თითოეული სიტყვა, აი ნორმალური სიტყვა, ხო, ადამიანს რო დაუწერო, ის გაუთხრობს გულს. რატომ უნდა მიხვიდე და ან აგრესიულად შეეხო, რა ვიცი. ასე რომ, ასეთი ამბებია. მე ეს TikTok-ი ალბათ ხალხს აუგუნია, ახლა ვნახე, ასე ქვია. ერთი თვე რაღაცა თვალს ვატევნებ და გაუცებული ვარ. ხალხით გაუცებული ვარ, თუმცა რამდენიმე ადამიანი არსებობს კიდევ. გაუცებული ვარ, ბევრი ისტორია მაძგული დავწყვიტა. ძართული გზები აქვთ ქალებს მით უმეტეს გავლილი, ძალიან ბევრი. რამდენი ითხოვს დახმარებას და რა ვიცი, ვითომ კეთილი ადამიანები რო კიდე იმას წაუსვისინებენ რაღაც აგრესიულად ენას, კარგი ერთი დაწმარდი შენ, ამას რო იჭირს, ისი არ გიჭირსო შენო ეთხოვაო. არავინ არ იცის ვის როგორ უჭირს. მე გამიკვირდა და მე მეძღინა, ხო არ ვიცნობ ახლა იმ ადამიანს ვიღაცამ დაწერა, ქერი ცხოვრობ და მარტო ხელად დედა ვარ და ბავშვის დამტოვებელი სამხასთან მუშაობ. რა დღეს გავდივარ ვინ იცის. და ამ ადამიანს აგრესიულად კი არ უნდა უთხრა. მე რა ვიცი, ალბათ ძალიან მიმდევრი ადამიანი ვარ და ეგრევე მჯერა ხოლმე მე რო ეთქოს და შეიძლება ასე უთხრა, კი ბატონო. აქ რატო მოდი, რატო დაწერე მე ჩვენთან რა გინდა? უნდა მიცი დაწერის საშუალება იქნება სხვა ნახოს. ერთი ადრე დაწერა კიდე ვიღაცა და მიწუთას წაშალენ. აბათვარო, რა ვიცი, მე თუ მართლა სიკეთის კეთებელი ხარ, თუ ასეთი ხარ, მიეცი ადამიანს დაწერის სტრუქტურა, შენ თუ არ გაქვს საშუალება სხვა უყურებს, სხვა წაიკითხავს, იქნები მან დაეხმაროს. რაღაცა მოხდეს იმ ადამიანის ცხოვრებაში სასწაული. რა ვიცი, ადამიანმა ერთმანეთს უნდა დაეხმარო, თუ ერთ φορ დაეხმარები და შენ ამით თავს გამოიჩენ, ჯერ სიკეთე კეთდება ფარულად და არა საჯაროდ. საერთოდ ძირითადად სიკეთე, დიდი სიკეთები ასე კეთდება. ხო და მე კიდე იმის მაგერ რომ კაი სიტყვა უთხრა, აგრესიულად პასუხობ, აქ მწერო. მე მაგათაც ასე ვეტყოდი, ჩვენ ყველას დახმარების საშუალება არ გვაქვს, ჩემო კარგო. იმ ადამიანებსაც არა აქვს, რა თქმა უნდა, ბევრი ვისაც ახლა ეხმარებიან, მიცი რომ უყურებ, მაგრამ შეგიძლია ასე უთხრა, რომ მიცე უფლება დაწეროს, იქნებ ჩემო კარგო, ღმერთმა გიშველოს და სხვა გამოჩნდეს და დაგეხმაროს, თუ რა აქ არ დაწერო და მიავრეკო და წაშალო, რა ვიცი, არა ამგონია სწორ. სოდუა ყველა ძალიან ბევრი გაჭირვებულია და საშუალებაც არა აქვს დაწერო და თავისი ლაივები არა აქვს ხალხს და ვინმე რომ დაეხმაროს ამით რა დავშავდება, რა ვიცი. სიკეთეს წინ რა უდგას, ღმერთი, აი არავის არც ერთ სიკეთეს არ დაუკარგავს. რაღაცა დროზე სხვა იმ იგივეთი თუ არა სხვანაირად დაგებრუნდებს წინ. აუცილებლად დაგებრუნდება ის შენი გაკეთებული სიკეთე და ისე დროს წაგადგება, რომ რა ვიცი. ამდენია ალბათ და ამდენ სჭირდება დახმარება. ყველა სჭირდება, ამან ყურს დახმარება დღეს იმხელა ისენია.
ხარჯებთან არ დაკავშირებული, რა ვიცი, ვის უწყია ახლა იმდენი ფული, არავის არ ეწყობა, ხო? ყველა სჭირდება დახმარება და ამიტომ მთავრობა საერთოდ ძირითადად მთავრობამ დაეხმარებოდეს ხალხს, მაგრამ არ ეხმარება. არაფერი სასიკეთოდ ჩვენთვის არ არის. მინდა ის მთავრობამ არ მინდა რომ საერთოდ ამ პოლიტიკაში ვეღო, მაგრამ არც ერთ დროში ჩვენთვის ჩვენაერი ხალხისთვის არაფერი არ გაუკეთებიათ. თავისი ჯიბე გაუსქელებიათ მაგის, თავისი ბედი ხალხის ბედი წყდება ამბობენ. არაფერი გადაწყვეტილა ჩემი მისვლით და ჩემი დაფიქსირებით. ისევ თავისი თავი აირჩინებენ, ყოველთვის ყალბდებოდა და აყალბებენ დღესაც. არ მჯერა მაგინის არაფერი მე. აი ასე, ვისაც უნდა დაუჯეროს. თავისი ბედი ხალხის ბედი არის უზარ გადაწყვეტილა, როგორც ვიყავით, ისე ვართ. არც იმ მთავრობაში გქონდა ჩვენ, არც ამ მთავრობაში გვაქვს. ვიცი როგორი ხალხისთვის არის ყველა მთავრობა, ვისაც გქონდა და აქვს. ისევ იმას მიცენ, ისევ ისინი დაასაქმენ. ჩვენ არავინ არ შეგხვევია, საერთოდ არ ვაინტერესებთ. ეხეთავ ჩვეულებრივი ხალხი არავის არ აინტერესებს. კიდე პროდუქტებზე კი იცით და წამლები და პროდუქტები კატასტროფა ფასებია 50 ლარი დღეს ვერაფერს ვეღარ ყიდულობ. არაფერი აღარ გახარდენ 50 ლარი, 100 ლარი, არაფერი არ გახარდენ ხალხი. წარმოგიდგენიათ. მე არ ვიცი ასეთი რამ. წელს მით უმეტეს ბოსტონეულ ფასი არ დაკლებია, სულ ზევით ადის. ჩემზე უკეთესად გეცოდინება და კი არ მინდა რომ ისა რაღაცა უყურში ჩამოვარდეს, მაგრამ ჩვენი რეალობა ქართველი ხალხის ეს არის და ეს საცოტავი ხალხი კიდე ამდენი გაჭირვებული მიაზგდა იმას. TikTok-ს და იმას და ეხმარება. ზედადად ემიგრანტები, მაგრამ რამდენს უნდა გაძვდეს ქართულმა ხალხმა. ისე ეს ხალხი ეხმარება ერთმანეთს. მთავრობა არ გვეხმარება ჩვენ საერთოდ. მთავრობა ჩვენაერ ხალხს საერთოდ არ ეხმარება, არც საინტერესო. არც საინტერესოს შაობს თუ არა შენ ოჯახში ვინმე საერთოდ არ ფიქრობენ ვინმე დაასაქმონ პირიქით იქით ზოგადად ჩამოგვააჭრენ რა ჩვენ ესთანებს არ თმევენ სოციალურებს და აძლევენ იმებს კაი შეძლებულ ოჯახებს კიდე მაგენია დასაქმებული ეს იყო ყოველთვის რეალობა და ეს არის დღეს რეალს ვიზამთა სულ არ ვაპირებ დავრობაზე ლაპარაკობა და იქითაც გადავედი, ვაიმე, ეს წიწილა ჩასულა კიდე ბოსტანში, კინძი და თესა უნდა ჩავიდი, ახლა გადმოვაგდ. კინძი არ იქიდა, არა მომიდა. ერთი ამოვიდა და გადაიხურა და ახლა რომ ჩავთესეთ. აი არა მოიგიქნეს. თუ მოკეკავს შევდავთავდა. კინძი აუცილებელია შეკეთის ოპრაკუში კი უაგდა. ესეც ცოტა სვარიკები ჩასულია ბოსტანში. მოვაგდებთ ღობეზე ფრინავენ, რა აზრი იქ. ასეთი ამბები და განუკითხაობა ჩემო კარგებო. საქართველოში ასე უჭირს ხალხს, ჩემზე უკეთესად იცით. მაგრამ მაინც ასე რაღაცა გული მდგენს ხოლმე. მიკვირს კიდე რაღაცა ვხედავ, აი რატომ არიან ადამიანები ასეთი, რატომ ხდება ხო შეიძლება რომ სხვანაირად უთხრა და გული არ ატკინო და რაღაცა იმ ადამიანსაც საშუალება მიცეს რაღაცის არა იქაც ვითომ სიკეთის მაკეთებელებშიც რაღაცა მაინც აგრესია და რაღაცა მაინც სხვა არ ჩატობილი მე სულ სხვადასხვა ადამიანი ვარ მასე არ უპასუხებდი ჩემი მაშინ რომ ამოსულები კომენტარი ეწერა მივცემდი საშუალებას დაეწერა მე თუ ვერა კაცო სხვა დაეხმაროს იქნება და ინახოს ასში იყოს თუ ახლა ყოველს ამბობს რაღაცა ის არის ეგეთ გამოჩნდება ყოველში ეგეთი რაღაცებიც არჩევა გაურკვეველი მაგის გაგება შეიძლება ჩავდა ჩემი ყავა ძირში გაცივდა კიდეც კარგით აბა წავედი იარ და მოვიწყდა ჩამოგავიდე ის არ გავთი შეუღმესი მადლობა იმ ადამიანს 10 ლარი ჩამიგიცხა კიდევ ერთხელ ჩამიგიცხა ადამიანმა უღმესი და უძირფასესი მადლობა და თან როგორ იმაშვებიცი განმიცდი ხოლმე მის რაღაცა ასე ქვია ორკაბებს უნდა მოყოლოს და მე ჩამერიცხოს ძალიან გთხოვ აი ნუღარ გააკეთებ ამას ძალიან მერიდება რომ რატომ უნდა მოიკლო ის 10 ლარი და რატომ უნდა ჩამერიცხო მე ძალიან დიდი მადლობა ჯერემცეთი აი უღრმესი და უძირფასესი მადლობა მაგრამ
ძალიან განმიცდი. აი რატომ რა ბევრ ჩაურიცხე 10 ლარი ჩემთვის და რატომ უნდა მოაკლოს თავის თანხას ის 10 ლარი და მე ჩავირიცხოს. ძალიან იმათ უხერხულობ, ძალიან განმიცდი. რა თქმა უნდა მადლობელი ვარ მე. არ ვიცი როგორ გადაგიხადო ეს სიკეთე, როგორ გადაგიხადო მადლობა, რამე თუ მოგწონს აი ჩემო კარგო. მე რო ვაჩვენი ახლა კურტკებიდან სიამოვნებით გამოგიგზავნი ყველა ის რაც ვაჩვენი არის ხანს-ხანსა რამე გაფუჭებული იმას არა არის ახალივით ისინი გამოგზავნილია გაყიდეულ და ვერც გავყიდე ის არის ძალიან ის არის მაგარი კურტკებია თუ რამე კი მოგეწონება ან წითელი კიდე ან მწვანე კიდე გამოგიგზავნი ეს არის უბრალოდ პოსტის ფული მე თვითონ ამ ჯერზე არ მაგდა აი როგორც ასეთი საჩუქრად გამოგიგზავნი და პოსტით მითხარი მისამართი და გამოგიგზავნი გაჩუქებ რომელიც გინდა თუ გინდა პორტფელს გაჩუქებ თუ გინდა იმას ახლებივით არის რამე ცუდი არ გეკუნოს ვისაც უნდა მე მაშინას ვთქვი მაგრამ არავინ არ შემხმიანებია იმის მე მიწყავს ჩაურიცხე ჩემთვის ვინმე თუ რამე მოგეწონოთ გამოგიგზავნით უბრალოდ არ მაქვს იმის საშუალება რომ პოსტის ფული მე დავფარო თორე როგორც ასეთი სხვა იმაში თანხას არ გადაგახდებიებ არაფერში არის აი რომ მოგივა თვითონ ნახა უნაკლო საერთოდ გაუგუჭებელი და მაგარი ფერიც აქვს და ხარისხით თუ გინდა კურტკას გაჩუქებ თუ გინდა პორტფელი და რომელიმეს გაჩუქებ შეგიძლია აერჩიო მე არ მენანება ამდენად ახლა ვერ წვიდე და ტყულათი იყოს დადებული მე თვითონ იმდენი კურტკები მაქვს რომ მე რა ვიცი და მანდოც მაქვს ეგერ ორი ერთად ხო და ტყულად მედოს ვერ წვიდე და გუშტებოდეს ასეთია ისინი კაი რაღაცები ძალიან მენანება და როგორც ასეთი მე გაჩუქება არ მენანება ჩემი მხრიდანაც გავაკეთებ ამ სიკეთეს უბრალოდ პოსტის ფული ნამდვილად არ მაქვს მარტო პოსტის ფული გექნება გადასახდელი მე სხვას არაფერს არ გადაგახდებიებ საჩუქარი იქნება ეგ ჩემგან ვინმეს თუ რამე გინდათ კარგით აბა დაგემშვიდობებით ჩემო კარგებო მშვიდობიან დღეს ის დროით აბა მომავალ შეხვედრამდე დროებით